sıra bu. Hakikaten bombe bu. Somuz მოგესალმებით. მალოდაზეთ ჩავუძანებით ასეთს. ეს ის ანსამბლია, რომლის მუსიკაზე გაიზარდა ჩვენი თაობა. და მოხარული ვარ ამ ანსამბლის სრულობით. აბოსასე თელი მუნიციპალიტეტის აგენტობის წარმატებას მადლობას გეტყვით და მუნიციპალიტეტის აგენტობა გამოიხატება დასრების თვალსაზრისით დარბაზის საქმეა. ეს მუნიციპალიტეტის მოსაგლების აღებით მადლობას უხდი ასამბლეარიას რომ გამონახა დროსაშვალება ჩაუნდანებულობა და სლამაძი საღამო ეჩუქები აბაშლებს ამიტომ ხო ხარ აპლოდისმენტები მას რომ არ დავაყოლოს. ინასთან უწოდე არ იყოს ევროპოლის გამოთიშვები და ისე. ასე დღეს ვესწრებით რომ ყველაფერი ისე იყოს როგორც თქვენ გნებავთ. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზადებისათვის და მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი ლუკზარ ერგებლიძე. გასალმებით, სამამშვიდობის. მადლობთ მოგზადებისათვის. იმედია ისე ამოვნებთ. აქ იუმორიც გვექნება ბატონი ბიძინა მახარაძე და ჩვენს რაღაცებს ალბათ გიამბობთ. Thank you.
მადლობა. ძალიან კარგი ბრელი ყველა. ჩემზე უკეთ. მოსკოვში მყავდა რუსი ცოლი, მქონდა რუსული ოჯახი.
Тавшарди чамовед საქართველოს და ფიქრე რა არის რუსეთ გამრავლო. მოდი საქართველოს გამრავლო მეთქი. და ვიფიქრე მოყვან საქართველოს ხალხს. არა მე ვიფიქრე საქართველოს რო პრო მეტი მე გურული ვარ მოდი გურულს მოვყვან მეთქი რა დაფიქრე რას ნიშნავს გურული ხალი ოჯახში. მოვყვანე კახე. ნორმალური ადამიანი ამას უთხოვს და ბარო. ე ნორმალ და გარკვეულ ჩასუნთქოს ეს ლაბორატორია. დიდი დამლაპარაკებელი რო აქვს ზესა დამლაპარაკებელი. ჰე, ამოდი ახლა ამოდი. ზერო რომ მე ვოკალური ისტერიკა იმართება. თენდება! თენდება! ჩოხატაუსი თენდება! ზესა მოrti დამლაპარაკებს ტელევიზორ ჩართო. განსაკუთრებით შეარდა ზესა უკვე დამლაპარაკი პოლიტიკაზე. ჩემი მეგობარი ბუში. რა ბუიდან აქტუალიტი მეგობარ ვერღეთ არ აგიძლა. ვენდა გუანოთ აბრეშუმის გზა. აი აღარიარა ხლა. აბრეშუმის ასფალტი ვერ გოჩევე ეს გან. ედო ანალგინი ბიჭო რა ტრანსპირირი როს არსებობს ძველებური ხალხური წამალი კაცილინი. კაცილინის მიღება და ერთ საათში ნებისმიერი ხალი ჯამჭელია. აი ჩემი ძოლის დას მახსოვს. ხველება აწუხებდა. ისე ყველას გეგონა ბოლოდაფა. ფიტერიზანდება ვიძლის სეროზი. ჰიპერტონია უკვე ვენოკი შეუკვეთეთ. ზომები აუდეთ. მიიღო ვახომიცინი? ქალი მეორე დაიბადა. ერთ კვირაში ერთხელ. ეხლა კვირაში ერთხელ კაცმინი აქვს გამოწერილი და ბახის სამგლეურო მუსიკის მაგივრად ოჯახში ტეკელა და მარვა ჩართული. ზალი სამბელ იმენის და რა რადიო მიკროფონს არ ხოცებ და არ ფედერ. თორემ ამას 16 ასამბლეები გულდო. ეგერტერები ხმობს მეორასობით. რატო არ მიმხელ დარს ჩემი ოცნო რა ხარამზე ვარყვავილები ვარ. მე დიდი გოლი შე. ის მიუძღო და ხوار. აურალი მეორე სეზონი და ხაზი. ოც მისი ფერი.
ისე თუ თვითონ ზე ჩამოვარდა და ერთ მომყვები ხუდი შევიდა საქში. ხო და ჩხარობს ახლა ძვირგახსნა კარები შევიდა და ერთი უჯრა გამოვაგო მეორე უჯრა და თუ თვითონშია გამეშა უგურებს და ბარდღო ყველაფერს ხედავს. ბარდღო ყველაფერს ხედავს გახედა ხუდმა მოკიდა ტილოს თუ რაღაც გადასაფერებელი გადააფარა ამგალიეს. ბარდღო მე არ ქვია ბარდღო ხუთქეში რო ძაღლია გულდოგი იმას ქვია. და გამოხდა ბუზურგი და Marcel Satu de Arroche Dar a Sintem Sude
მოგვიწევთ გასე იქნება. Ура, сима, дава, мама, сима, дава, мама, сима, дава.